Mogu salno biti. Vikvet Aravis idam sakurevdet, Aravis tvinjer dam da devlisam. Am sitkavi da izgo bečlo, ataskaja samo za sram eslisma išile vam berzenšilma, germanul portatul sa bečman kanazerom sa cerkva reimentavlj. Iki ve teksti da obešteme meorečven sa bečman kanazem as Ukrajina urjerkva. Esa Respublikuri partiji saralegavli organos, žurnal samreklos pirveli gverdebi. Ეშვენი ორიგინალებია და ამაზე ზვირფასი ჩვენი პარტიის ოფისში არაფერი ინახება. გერმანია 1918 წლის საქართველოს დამოუკიდებლობის ნათლია იყო. უკრაინა ჩვენი მთავარი პარტნიორი, იმედი და ტკივილი საბჭოთა და პოსაბჭოთა ტოტალიტარიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. ასე დავიწყეთ. Республикул партияში იცვლებიან თავმჯდომარეები, მათი სამუშაო თანხებიც იცვლება, არ იცვლება მხოლოდ ის, რომ რეიმენტალზე და უკრაინა ორზე დაბეჭდილი ეს გაკვეთლებული ფურცლები ინახება თავმჯდომარის სამუშაო ოთახში. მე დღეს რამდენიმე საათით ვითხოვე აქ წამოსაღებად ეს ჟურნალები. ქართველი ხალხისადმი რესპუბლიკური პარტიის მიმართვის ფრაგმენტებს გავიხსენებ. Სამრეკლო და 1979 წლის მაისის ნომრიდან. საბჭოების ეგრეთ წოდებულ კავშირში, რუსეთის სისხლიან იმპერიაში, მოკავშირე რესპუბლიკა ჩვენს დამპყრობილ სამშობლოში, საქართველოში იწყება დიდი და ნამდვილი ბრძოლა თავისუფლებისთვის, ეროვნული დამოუკიდებლობისთვის, სუვერენული სახელმწიფოს შექმნისა და აღორძინებისთვის. მხოლოდ და მხოლოდ სუვერენულ სახელმწიფოს შეუძლია გადაწყვიტოს თავისას ცოცხლო პრობლემები. მხოლოდ და მხოლოდ თავისუფალ საქართველოს ხელისუფლება დაიცვას ქართული ენა. მხოლოდ და მხოლოდ დაუმონებელ სახელმწიფოს ზალუც თავის ხალხის უფლებათა და თავისუფლებათა განხორციელება. ჩვენი ეპოქა გრანდიოზული ეროვნულ-განმათავისუფლებელი ბრძოლების ეპოქა, შეუძლებელია რომ თავისუფლების მოყარე ქართველი ერი აცდეს ამ ეპოქალურ მოძრაობას. საბჭოთა კავშირი მხოლოდ იარაღის ძალითაა კავშირი. სინამდვილეში იგი არის უამრავ ძალადობასა და დანაშაულზე, ცრუ თეორიებსა და ბელადების ავტორიტეტზე აგებული ვეებას აპყრობილი მსოფლიოს უკანასკნელი იმპერია. 79 წელია. პოლიტიკურად და იდეოლოგიურად გახსნილი, ეკონომიკურად, კულტურულად დაცემული იმპერია კომუნისტური პარტიის დიქტატითა და იარაღის ძალით ღარცეობს. ისტორიულად მისი ბედი კარგახანია გადაწყვეტილია. ყველა იმპერია, არანებაყოფლობითი კავშირი მეტის მეტად განსხვავებულ ხალხთა მსოფლიოში ძალთა განწირულია მარცხისთვის, მსოფლიოში ძალთა თანაფარდობის სწრაფი ცვლა, როგორც ჩანს, დააჩქარებს ამ პროცესს. საქართველოს ბედი საქართველოშივე უნდა გადაწყდეს. ქართველი ხალხი თავისი ემიგრანტის შვილების იმედზე ვერ იქნება. დიდი სურვილის მიუხედავად, ისინი საზღვარგარეთ ვერ გადაწყვეტენ ჩვენს უდიდეს ამოცანას. ბრძოლის ასპარეზი ამჟამადაც თბილისი და საქართველოა და არა პარიზი. ქართველი ხალხი საისოცხლო ინტერესებს ვერ დაიცავს ვერც ეგრეთ წოდებული დისიდენტური მოძრაობა და ვერც ოფიციალური რეფორმიზმი, ისევე როგორც ვერ დაიცვეს 68 წელს ჩეხი და სლოვაკი ხალხების ინტერესები ლუბჩეკმა და სხვებმა 68 წლის გაზაფხულზე. თუმცა ყველაფერს ამას, ბრძოლას, აქვს შედეგი. 68 წლის წინააღმდეგობა შუა 99 წელი პრაღაში. არ ყოფილა მთელი საბჭოთა ისტორიის მანძილზე არც ერთი კვირა, დღე, წუთი, წამი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის იდეით არ ყოფილიყო ხალხი საბჭოთა გულაგში. ქართველები საბჭოთა გულაგში იცავდნენ საქართველოს დამოუკიდებლობის თავისუფლების იდეას. იმ დროში 78 წლიდან მოყოლებული რესპუბლიკურმა პარტიამ დაამკვიდრა შიდა პროცედურული დემოკრატია. დამფუძნებლებმა რამდენიმე სანდო ადამიანი მიიღეს პარტიაში, შექმნეს ეროვნული კომიტეტი და ფარული კენჭის ხით აირჩიეს თავმჯდომარე. ერთი ხმით ვახტანგ ზაბირაძემ დაამარცხა ვახტანგ შონია. ეს გამარჯვება კი იმას ნიშნავდა, რომ მას ყველაზე მეტს მიუჟიდნენ. მე ზაბირაძე გავიმეტე ამ ტვირთისთვის და ვახტანგი იყო კიდეც 80-იანი წლების ერთ-ერთი ყველაზე წონიანი პოლიტპატიმარი საბჭოთა დისიდენტურ წრეებში.
რაც მოგვისაჯეს, ის მოვიხადეთ. საბჭოთა ხელისუფლების ვალი არ გამოყოლია. გამოსწორების გზას არ დაადგაო და გვიწერეს გათავისუფლებისას დახასიათებაში. რესპუბლიკელები ვიყავით პოსტდისიდენტები. ჩვენ არ ვცნობდით საბჭოთა კანონმდებლობას, საბჭოთა კონსტიტუციას, არ ვითხოვდით მისი მუხლების დაცვას, გენერალურ პროკურორთან არ უჩიოდით ციხის ადმინისტრაციას, რესპუბლიკელები რამდენიმე ბალტიურ და უკრაინულ ორგანიზაციასთან, მათ პოლიტპატიმრებთან ერთად და მოუკიდებლობისთვის მემზადებოდით. გამოცდილი დისიდენტები, მათ შორის რამდენიმე რუსი პოლიტპატიმარი, ჩვენი პედაგოგები აღმოჩნდნენ. ნაციონალიზმის ელემენტები ჩვენ პერმსა და მორდოვეთში პოლიტბანაკებში დავტოვეთ და დემოკრატებად დაბრუნდით სამშობლოში. ხანდახან ხუნრობ, სადაც ჟორდანია სოციალ-დემოკრატებს დაუმთავრებიათ, იქედან გაგვიგრძელებიათკო. მემარჯვენე სოციალ-დემოკრატიულ პასაჟებს ააწყდებით ალაგ-ალაგ სამრეკლოს იმდროინდელ ნომრებში. ამასთანავე მკაფიოდ ვიცოდით, რომ სპირიდონ კედიას ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის პოლიტიკურ მემკვიდრეებად გვინდოდა თავის წარმოდგენა. 90-იანი წლების პირველი ნახევრის რესპუბლიკელები, მისი სოლიდური ფრაქციით პარლამენტში, ლიბერალურ-კონსერვატიული მიმართულების პოლიტიკური ჯგუფი უფრო იყო. ის ლიბერალი ბურთიერთმრგვალი ილია ჭავჭავაძე კი ჩვენი მთავარი ორიენტირი. პარტიის პრეამბულის ტექსტი, რომლის ძირითადი ავტორები ილიანე ხაინდრავა და ლევან ბერძენიშვილია, 2000 წელია უკვე საზღვრავს რესპუბლიკურ პარტიას, როგორც ლიბერალური მიმართულების პოლიტიკურ ორგანიზაციას. 2006 წლის დასაწყისში რესპუბლიკურმა პარტიამ გამოსცა საპროგრამო დოკუმენტი „რესპუბლიკური არჩევანი“. ამ დოკუმენტის მთავარი ავტორი დავით უსუფაშვილია. „ვარდების რევოლუციიდან ნეობოლშევიზმისკენ“, პრეზიდენტ სააკაშვილის პოლიტიკური არჩევანი. „პოსტკომუნიზმიდან ლიბერალური დემოკრატიისკენ“, რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური არჩევანი. ასე ქვია ამ ბროშურას, ქართულ და ინგლისურ ენებზე გამოცემულს. სრულიად გაცნობიერებულად ვართ ევროპულ და მსოფლიო ლიბერალურ გაერთიანებებში სრულფასოვანი წევრები. სრულიად გაცნობიერებულად მონაწილეობთ ანტიდემოკრატიული რეჟიმების წინააღმდეგ ბრძოლაში საქართველოში. ვცდილობთ ხანდახან ვახერხებთ კიდეც ლიბერალური დემოკრატიისგან გადადგმული თუ გადასადგმელ ნაბიჯებში ვიყოთ პოლიტიკური ცხოვრების ავანგარდში. ანტიკომუნიზმიდან დაპყრობილ სამშობლოში, ლიბერალური დემოკრატიისკენ პოსტსაბჭოთა საქართველოში. ესაა რესპუბლიკური პარტიის მიერ გავლილი 27-წლიანი გზა. პოსტსაბჭოურობის დამთავრება და დემოკრატიულ ევროპულ ქვეყნად გადაქცევა, ესაა ჩვენი გასავლელი გზა. დემოკრატიული მოდერნიზაცია ჩვენი ინსტრუმენტი ამ გზას. ქართულ პოლიტიკაში ერთი მუდმივი შემადგენელი და ბევრი ცვლადია. იმედი მაქვს, მალე ჩამოყალიბდება რამდენიმე სუბიექტიანი მკაფიო პოლიტიკური ლანდშაფტი. რესპუბლიკელები ვართ სულ, ხან სუსტი, გაქრობის საფრთხის პირასაც ყოფილვართ 90-იანების ბოლოს, ხანაც მოძლიერებული ვართ და გადავრჩით იმიტომაც, რომ გვაქვს იდეა. უნდა ვიყოთ პროგრესზე, ღირებულებებზე ორიენტირებული მოქალაქეების პოლიტიკური პარტია. ხავს ამ იდეისთვის დაბადებული კვალიფიციური ადამიანები. არ დავართ ზედმეტად კონიუნქტურულები. განსაკუთრებული გასაჭირის დროს ცოტა რომ ამოვისუნთქეთ მერეც, ახლა რომ მოძლიერებული ვართ, ახლაც გრძელდება ეს პროცესი. აკადემიურ და არასამთავრობო სექტორში გაძიძავებულმა პარტიულმა თუ უპარტიო რესპუბლიკელებმა, ჩვენმა მხარდამჭერებმა მოაშურეს პარტიას. რესპუბლიკური პარტია სამი თაობის ერთობის პარტია. ეს არის ვახოს, ლევანის, გურამბერიშვილის თაობის პარტია, მე სადღაც უფრო მათკენ ვარ, ივლიანეს თაობის პარტია. ეს არის დათო უსუფაშვილის, გიგლა გულაშვილის და ბევრი სხვა რესპუბლიკელის თაობის პარტია. ესაა თინახი დაშელის, კიდე უფრო ქვევით ხათუნასამნიძის, თამარ კორძაიას და ბევრი სხვა ახალგაზრდა კვალიფიციური უკვე დამკვიდრებული რო აქვს საკუთარი შემტეობა, კვალიფიკაცია ამ ადამიანების პარტია ერთობლივად. ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა თანამედროვე ქართულ პოლიტიკაში დავით უსუფაშვილი ასე მოიქცა 10 წლის წინ, როცა აკადემიური არასამთავრობო სექტორიდან მოაშურა საკუთარ პარტიას, რომლის წევრიც არის 90-იანი წლების დასაწყისიდან.
საკუთარი პარტიის დაბადების დღეს მალტიდან ესპანეთისკენ საოლგზაზე ხდება პარლამენტის თავმჯდომარე. საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებს იცავს. აქვს სამის პარტიული ფუფუნებაც, რადგან ერთი ლიდერის არაზოს ყოფილა ეს პარტია და არც იქეგმება რომ გახდეს. პოსტის მძევალი არ გამხდარა არც ერთი რესპუბლიკელი. Postamde, თანამდებობამდე იყო კვალიფიციური, შემტევი, პრინციპული. შესაძლოა სხვებმაც ისწავლონ ამ მაგალითს. ერჯერადი პოლიტიკა და თანამდებობის თვით აღქმა რესპუბლიკელებისთვის უცხო და ღიმილის მომგვრელია. ჩვენ მარათონელები ვართ, ეს რეფრენად. Და ბოლოს, 10 წლის წინ, ჩემი თავმჯდომარეობის მიწურულს პარტიის დღევანდელი თავმჯდომარის პარტიულ მანდატს კი მოვაწერე ხელი, მაგრამ ვერ შევეცილები მისი პოლიტიკური აღმასვლის გზაზე დავით უსუფაშვილს, მისი ხელმძღვანელობით დაიწყო ხათუნასამიძის რესპუბლიკური დებიუტი აჭარის უმაღლეს საბჭოში. მისი პარტიის თავმჯდომარე, საკუთარ პარტიულ მემკვიდრედ, შერჩევა შემოთავაზებაც უსუფაშვილის არჩევანიდან დამსახურება. პირველ რიგში, მანამდე კი 2004 წლის 6 თებერვალს ერთმა ბობოქარმა, უკიდურესად წარმატებულმა ენჟეოშნიკმა, სააკაშვილის მიერ კონსტიტუციის უმოწყალო ჭრაკერვას უპასუხა ხისიერად პოლიტიკისთვის, რესპუბლიკური არჩევანისთვის თავის გამეტებით. თინახი დაშელის მანდატზე ჩემი ხელმოწერა კი ძალიან ღირებულია ჩემთვის. აქ არც მთო პრიორიტეტს და არც მეცილება ვინმე. ასე არაზოს გაგვირისკავს აქამდე რესპუბლიკელებს, როგორც ამთვის დასაწყისში გავრისკეთ. თინახი დაშელი, გეგლა აგულაშვილი, პაატა ზაქარიაშვილი რესპუბლიკელი მინისტრებია საქართველოს კოალიციურ მთავრობაში. ასეთი პასუხისგებლობა არასოდეს აგვიღია, არც ასე იმედიანად ყოფილვართ აქამდე. მადლობთ.